ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს აფასებს ხელისუფლებაც ქართული ოცნების წევრი დავით რაზმაძე გვერდება ღია ეთერში. მოგესალმები ბატონო დავით, მადლობა იმისათვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების შესახებ მინდა გკითხოთ. დღევანდელი დაკავებები არის ერთ-ერთი ძირითადი მთავარი თემა, რა თქმა უნდა, დღეისათვის. აი ამასაც რომ შევეხოთ, როგორ ფიქრობთ, როგორია პოლიტიკური ვითარება დღეს საქართველოში? მოგესალმებით საღამოშვიდობის, მადლობა მოგახსენებთ, რომ მომიწვიეთ დღევანდელი საღამოს ეთერში. მხოლოდ შემიძლია ორი სიტყვით დავახასიათოთ დღევანდელი პოლიტიკური დღის წესრიგი. მე მჯერა წამს, რომ შინაგან სამინისტრო და მასთან დაქვემდებარებული ინსტიტუციები ყველაფერს კანონისა და კონსტიტუციის ფარგლებში ჩაიდნენ და ყოველგვარი კანონის დარღვევა იქნება აღკვეთილი მათ მიერ კანონის შესაბამისად და ყველა დაკავებულზე პასუხისგებლობას კანონისა და მათ წინაშე იღებს შინაგან სამინისტრო და საპატრულო პოლიცია. ამ შემთხვევაში კონკრეტულად საპატრულო პოლიცია მონაწილეობდა ბევრ ინციდენტებში. საერთო ჯამში მე ნამდვილად მჯერა იმ ქმედებებისა, რომელსაც სამართალდამცავი ორგანოები ახდენენ და ყოველი მათი ნაბიჯი არის პროვოცირებული. ჯერ მარტო ორი სიტყვით ვეთქვი, რომ მოახდენდნენ სამი დიდი ინსტიტუტის პიკეტირებას, ეს არის იუსტიციის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო და სახელმწიფო უშუალობის სამსახური. ეს ის ინსტიტუციებია, რომელიც ყოველ წუთში, ყოველ ნაბიჯზე რო სჭირდება ჩვენს ქვეყანას, თითოეულ მის მოქალაქეს, ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები, ჩვენი ოკუპანტი რაც ჩადის ყოველდღიურად ჩვენი ადმინისტრაციული საზღვრის პირასოფლებში, თქვენ კარგად იცით, ამიტომ პიკეტირება ამ ინსტიტუტებისა, ეს არის პირდაპირ შეკვეთა რუსული, ასე ვიტყოდი, პუტინის ფულით ისინი ჩადიან ყველანაირ უკანონობას და ეს ყველა უკანონობა სამართალდაცვავი ორგანოების მიერ უნდა იყოს კანონის ფარგლებში და კანონის საფუძველზე აღკვეთილი. დიახ, ბატონო დავით, ძალაში რჩება ოპოზიციის მოთხოვნა იმასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები, დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი, მოშიმშილე პრეზიდენტი. აი ამ ყველაფერთან დაკავშირებით როგორია ქართული ოცნების, კონკრეტულად თქვენი პოზიციაც საინტერესოა, როგორია, როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა, რომ ოპოზიციის წარმომადგენლებთან ამ საკითხებზე დაიწყოს მოლაპარაკებები? მე არ ვიცი საიდან, მაგრამ ძალიან დიდი სერიოზული თანხებია ამ დესტრუქციულ ძალას. თუნდაც არსებობს კადრები, როგორ ყიდულობენ მოსახლეობას, ურიგებენ ფულებს ამ აქციებზე წამოსასვლელად, ამასთანავე ჩემი თვალით ნანახი, როგორ აჩვენებდნენ არჩევნებზე შემოხაზულ ხუთიანებს, დამკვირვებლებს, ნაციონალურ მოძრაობის დამკვირვებლებს და მე როგორ ხდებოდნენ საეჭვო წარმომავლობის მანქანებში, ავტოტრანსპორტში და რა ვიცი, რა ხდებოდა იქ, მაგრამ სავარაუდოდ ეს იყო ზუსტად აი ეს კარუსელები, რომელიც 2003 წლიდან ქვეყანას უტარებს ეს დესტრუქციული ძალა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ქვია და დღესაც აგრძელებს. ყველანაირი არჩევნები მათ მიერ დაყალბებულიც, მათი მარცხით დამთავრდა. ეს ყველაფერი სადმითის ან თქვენ ამტკიცებთ ბატონო დავით, რომ ოპოზიციამ არჩევნები გააყალბა? სანამ ისინი არ გაიმარჯვებენ და ამის შანსი ძალიან მცირეა, ეს მიმაჩნია ბავშვობაში ბევრჯერ გვითამაშია და ცოტა აზარტულად განწყობილი ბავშვები ვინც იყვნენ, კიდევ ვითამაშოთ, აგებდნენ, მაინც კიდევ ვითამაშოთ. ნუ აი ესეთი რაღაცა ბავშვური მასში გადადის და ამ დროს მაგათი საერთოდ აღარ აინტერესებს. რა მდგომარეობაშია მოსახლეობა, ის ხალხი, რომლებმაც არა მარტო ქართულ ოცნებას დაუჭირა, ხარის კატეგორია მათ დაუჭირეს ხარი და ის მაგათი საქციელი არაფერ შეარჯდება. მე ვერჩერ მიმიცია შენიშნა.
აი ამ თხევთხელი გამოსვლებით ამ იმითი რას იღებს თქვენი ამომრჩეველი ოდესმე ყოფილ თქვენ ისეთი კონსტრუქციულები რომ ის კონსტრუქციული წინადადება მიიღოს მოსახლეობა არ არის ესეთი ფაქტები არ არსებობს ესე იგი მაგათ უნდა ჩვენი ქვეყნის დაქცევა ეს არის ის სრული ძალა რომელიც მართული არის რუსული პუტინის მიერ მე რუს ხალხს შეურაცხყოფას არ მივაყენებ მაგრამ არის გარკვეული შოვინისტურად და ოკუპირებული ტერიტორიებში ვინც განახორციელებს ეს მოქმედები აი ის ხალხი ასრულებინებენ ნაციონალურ მოძრაობას ამ დესტრუქციულ ძალას ქართველი ხალხის საწინააღმდეგო რათა ჩამოიშალოს ქართული სახელმწიფოებრობა აი ეს არის მათი მიზანი სხვა არა დიახ ბატონო დავით მეორეც მხრივ ოპოზიცია სწორედ ასე ვთქვათ რუსულ წისქვილზე წყლის დასხმაში ადანაშაულებს ხელისუფლებას და ამ არგუმენტს მათ ისიც უმყარებს რომ მაგალითად კეთდება სხვადასხვა განცხადება ჩვენი პარტნიორი ქვეყნების წარმომადგენლების მხრიდან აი მაგალითისათვის რომ მოვიყვანო ციტირებ ახლა მე მქონდა ქართული ოცნების წარმომადგენლებთან გასაუბრების შესაძლებლობა და ვცდილობდი ამეხსნა მათთვის თუ რა სახის შეცდომებს უშვებდნენ ეს ყველაფერი საქართველოს ძალზე ცუდ იმიჯს უქმნის არა მხოლოდ მთავრობას არამედ ზოგადად ქვეყანას ეს მართლაც ზიანს აყენებს ქართველი ხალხის სურვილს და მისწრაფებას შეუერთდნენ ევროკავშირსა და ნატოს არ გამიკვირდება რომ დადგეს დრო როცა საქართველოს მოსახლეობას მოუწევს არჩევანის გაკეთება ან ქართული ოცნება ქვეყნის სათავეში ან ევროკავშირში ინტეგრაცია ეს არის ანდრიუს კუბილიუსის განცხადება ევროპარლამენტარის აქვე არის კიდევ ერთი განცხადება მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას დაუყოვნებლივ გადადგას ნაბიჯები რათა უზრუნველყოს სააკაშვილის როგორც გადაუდებელი ფსიქოლოგიური ისე ფიზიკური საჭიროების დაკმაყოფილება ჩვენ კვლავ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას რომ მოექცეს სააკაშვილს სამართლიანად და ღირსეულად საერთაშორისო სტანდარტების და საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად როგორც ყოველთვის ამ შემთხვევაშიც მთავრობის პასუხისმგებლობა პატიმრები დაიცვან ძალადობისგან მათ შორის ფსიქოლოგიური ზეწოლისაგან აღმოუჩინონ მათ შესაბამისი სამედიცინო დახმარება უზრუნველყონ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის კერძო ინფორმაციის დაცვა საქართველოს კანონმდებლობასთან შესაბამისად ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრეს-სპიკერის ნედ პრაისის განცხადება. არაერთი განცხადება გაკეთდა კიდევ ამ რამდენიმე დღის განმავლობაში მე სათითაოდ შემიძლია რამოდენიმე მათგანი წაგიკითხოთ, თუმცა ეს ძალიან ბევრ დროს წაიღებს. როგორ შეაფასებთ თუნდაც იგივე ევროპარლამენტარების მიერ გაკეთებულ განცხადებებს, კიდევ იყო დღის ბოლოს დღეს უფრო სწორად და განცხადება არაერთი გაკეთდა განცხადება იმასთან დაკავშირებით რომ ზოგადად ხელისუფლებამ უნდა გადახედოს თავის პოლიტიკას აი ამ ყველაფერს როგორ შეაფასებთ ეს განცხადებები კეთდება იმ ქვეყნების მიერ რომლებსაც ჩვენ წლების განმავლობაში მოვიაზრებდით მეგობარ ქვეყნებად რუსეთისაგან განსხვავებით იცით რა არის მე პატივცემ ჩვენს მეგობრებს მაგრამ ვითხოვდი რომ კუბილიუსი არ არის ქართველი ხალხის მეგობარი კუბილიუსი არის ძველი ზუსტად რუსული წარმომავლობის მე ასე მგონია რომ ეს არის რუსული ლობი ევროკავშირში და მისი განცხადებები ქართველი ხალხის ძალს და ქართველი ხალხის წისვლას ეწინააღმდეგება ეხლა რაც შეეხება თვითონ ნაციონალური მოძრაობის განცხადებას რომ სააკაშვილი პუტინის დავალებით არის დაკავებული და ესეთი. სააკაშვილი არის დაკავებული თავისი კრიმინალური საქციელებისა და თავისი ჩადენილი დანაშაულებების გამო. და რომელ პუტინზეა საუბარი, რომელმა პუტინმაც 2003 წელს ივანოვი გამოგზავნა აქედან მის დასასმელად და პრეზიდენტად საკუთრებლა, რომელ პუტინმაზეა რა საუბარი. ზუსტად რუსული ძალა არის და ეს იცით რა არის ჩემი შეგითხარი გული მოგიკალი ერთი ძველი გამოთქმა ზუსტად ეგ არის ზუსტად რუსული ძალა დღესდღეობით საქართველოში მაგ დესტრუქციული ძალის და რაც შეეხება ამერიკის დეპარტამენტის პრეს-სპიკერის განცხადებას მე ვიტყოდი ისინი ჩვენი მეგობრები არიან მაგრამ მე ვფიქრობ რომ საჭიროა რომ მათ უფრო კარგად შეისწავლონ აღნიშნული მდგომარეობა აღნიშნული სიტუაცია ის სიმულაციები რასაც ჩადის ყოველდღიურად კრიმინალი სააკაშვილი და როდესაც გამოდის მისი ადვოკატი და იძახის რომ ოღონდ სასამართლოზე გაიყვანეთ ის ძალას მოიკრეთ და გამოვა
და ამ დროს მეორე ის არის რომ სასწრაფოდ გადაიყვანეთ ქალაქის კლინიკაში ის დაუძრულებულია ფეხსაც ვეღარ ადგავს აი ეს ურთიერთშემცვლელი განცხადებები ურთიერთ საწინააღმდეგო არაფერში არ შეძდა ერთ დიდ სპექტაკლს გვიდგავს სააკაშვილი თავის გარემოცვათი ის გარემოცვა რომელიც ფულითაა ნაყიდი რუსული ფულით პუტინის ფულითაა ნაყიდი ერთ დიდ სპექტაკლს უდგავს ქვეყანას რომელიც მე არ ვიტყვი რომ ჩვენ სახელმწიფოს დღესდღეობით არაფერი არ შეშლია მაგრამ ეს არის ის თავრობა რომელიც ნამდვილად დღესდღეობით იმ თავისი სტრატეგიისა და თავისი ასე ვთქვათ ქმედებების საფუძველზე ნამდვილად ევროკავშირთან მიიყვანს საქართველოს რაც მაგალითად სააკაშვილის თავრობამ უკან დახია თავისი დესტრუქციული ქმედებები როცა ხელისუფლებაში იყო აიხლა უარეს აკეთებს თავისი ოპოზიციური ქმედებები მე ვერ დავეთანხმები ჩვენს მეგობრებს მათ ხო მოუწოდებ რომ უფრო უკეთესად შეისწავლონ აი ყოფილი ელჩის იანკელის უავლინონ და შეისწავლონ სიტუაცია ქალაქის კლინიკაში გადაყვანა ამ კრიმინალის რატომ არ შეიძლება იცი ვინც ერკვევა მას განსაკუთრებული დაცვა სჭირდება არავინ არ იცის ჯერეგები თქვენ კარგად იცით რომ საქართველოში უამრავი მტერი ყავს მტერი როგორ იცი უკანონოდ დასჯილი და დახოცილი ხალხის ოჯახის წევრები და კაცმა არ იცის რა ჩაიდნენ ისინი ისეთ ლოკაციაზე რომელიც შესაბამისად დაცული არ იქნება. აი ამიტომ შესაძლოა რომ დადგეს მაგალითად მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე საფრთხის ქვეშ აი ასეთ დროს რატომ იკავებს თავს ხელისუფლება მაგალითად გუშინ ნახეთ სიცოცხლე საფრთხის ქვეშ აყენებს მისი დესტრუქციული გამოწვევა ყველას მეტად მის სიცოცხლეს უფრთხილდება დღევანდელი ხელისუფლება და ასე ვიტყოდი მთავრობა იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი მან უნდა მოიხადოს ის თავისი სასჯელი ის უნდა გავიდეს სასჯელახსნებითი დაწესებულებიდან ჯანმრთელი ეს აქ ვალდებულებად მიღებული აქვს დღევანდელ ხელისუფლებას რაც შეეხება ყველა ის ინსინუაციები რაც მოდის ნაციონალურობიდან და ყველა ის სიმულაციები რასაც თვითონ სააკაშვილი ჩადის ეს ყველაფერი არის დადგმული სპექტაკლი რომელსაც ჩვენი მეგობრებიც ასე ვიტყოდი რეაგირებენ ცუდად და მე მოუწოდებდი მათ რომ ყველაფერი მათ შეისწავლონ და ისე გააკეთონ დასკვნები მე ვიცი ვინც არის სააკაშვილი ერთ-ერთი დიდი მსახიობი იქნებოდა რომ პოლიტიკაში არ წასულიყო და ყოველდღიურად სპექტაკლებს გვიდგავდა იმ 9 წლის განმავლობაში და აიხლაც უკვე სულ 40 დღეც არ არის რაც აქ გზანდება თუ მე 40 დღე არ ვიცი და დღითიდღე ახალ სპექტაკლებს გვიდგავს თავის სიმულაციები. დიახთუმის შიმშილობას გულისხმობთ ამასთან დაკავშირებით ისევ ამერიკის ყოფილი ელჩი აკეთებს იანკელი საქართველოში ყოფილი ელჩი იანკელი განცხადებას ეს არის ყოფილი პრეზიდენტის დამცირების მცდელობა ის წერს იუსტიციის მინისტრის მიერ გამოქვეყნებულმა ვიდეომ საერთოდ გამოუგნა მათ თქვეს რომ სააკაშვილი ჭამდა როცა სინამდვილეში ეს იყო ექიმების მიერ გამოწერილი მინერალები და სხვა მსგავსი სამედიცინო საშუალებები ამიტომ ცოტათი გაუგებარია რამიზან სენსახურება მთავრობის მსგავსი ქმედებებია ის ასე აფასებს ამ ყველაფერს და აი ბოლოს გადავალ ახლა დასავლეთი ძალიან არის შეშფოთებული მართველი პარტიის ამ ქმედებებით რომლებიც თავისთავად ეჭვებს ბადებს იმასთან დაკავშირებით მართლა სურს თუ არა ქართულ ოცნებას დასავლურ ორგანიზაციებში გაწევრიანება აი ამასთან მსგავს განცხადებებთან დაკავშირებით ეს ხომ მართლაც არ გვიქმნის დაუშვათ დღევანდელი ვითარება ეს არის სისულელია კუბილიუსის განცხადებები არის სისულელე ეს არის იანკელის განცხადება ბატონო დავით ამერიკის ყოფილი ელჩის საქართველოს ადამიანი რომელიც არის აბსოლუტურად ხარე და არის ფაქტურად ნაციონალური მოძრაობა მე რატომაც გონია რომ სამკერდენი შეინცეკნება მათი პარტიისა და მე არ მიმაჩნია მაგის განცხადებები სერიოზულად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი დესტრუქციული განცხადებები ფაქტებზე რომელიც შავზე შავი უნდა გეთქვა და თეთრი ყოველთვის საწინააღმდეგოს იძახდა ამიტომ მე არ მიმაჩნია სწორად ეს ხოლო რაც შეეხება ჩვენს მეგობრებს მე მოუწოდებ რომ შეისწავლონ ეს ყველაფერი მე აქ საგანგაშოს ვერაფერს ვერ ხედავ ადამიანმა რომელიც
ქართული კანონმდებლობის და არა მარტო ქართული კანონმდებლობის თქვენ კარგად იცით რომ სააკაშვილი და მისი გარემოცვა ამ თემებში რაზეც მას მიჯილი აქვს სტრასბურგის სასამართლო დამნაშავედ ცნო ამის საფუძველზე მან უნდა მოიხადოს სასჯელი რატომ შიმშილობს საინტერესო ეგ არის შიმშილი არის მისი გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში ხელისუფლება ყველანაირად ცდილობს რომ მის ჯანმრთელობას ამ მისმა დადგმულმა სპექტაკლმა შიმშილობის შესახებ არ მიაყენოს ნება და ამიტომ ვფიქრობ აი ეს ყველაფერი უნდა მორჩეს მის მიერ დადგმული სპექტაკლი თუ იმას ოდნავ რაიმე მისხალი გააჩნია ჩვენი ქვეყნის მცირედი რაღაცა სიყვარულისა მან ეს სპექტაკლი უნდა დაამთავროს თუ არა და მაშინ კანონმდებლობის შესაბამისად უნდა გაგზავნდეს ეს ყველაფერი მე არ თვითონ გააკეთა ხო არჩევანი მაგის იყო რომ უნდა ეშიმშილო ეხლა მე ვერავინ მასწავლის რა არის შიმშილობა რა არის მარხვა იმ დღეს ერთ-ერთმა მეუფემ ძალაკიდევაც რომ იმარყულაო ხბოსიმითი რა ქვია გულღვიძლით არ ხდება მოკლედ რა ეს ზღაპრები მე არ მიმაჩნია და იმ მინერალებსა და იმასაც თუ იღება რა ადამიანი უკვე შენ მე არ მიმაჩნია სადაური შიმშილობა შიმშილობა არის უკიდურესი ფორმა როცა ადამიანი ამით იაკეთებს იმას რომ მე თავი უნდა მოვიწყლა რა ვიცი ესეთი ფორმა ხო და შენ თუ მინერალებს იღებ წვენებს იღებ იქ პაშტეტებს იღებ ამაგებინეთ ეს სადაური შიმშილობა და გეუბნება რომ შიმშილობა და საკმაოდ ხნეთ იყო როცა ვიდეო ჩანაწერები ვნახე საკმაოდ ხნეთ გადაადგილდებოდი მე ვიცი მოშიმშილი ადამიანები მინახია საერთოდ ვერ დგებიან ადგილზე აი შიმშილობა ეხლა მე არა ვარ ხოშტარიას ადვოკატი მაგრამ ნაშიმშილი არის ხოშტარიას უფრო ეთყობა ვიდრე 3 თუ 4 დღეა თუ არ ვწდები და აგერ იმას სააკაშვილი კიდე მე 40 დღეა ბევრად უფრო ფიზიკურად ასე რომ ვთქვათ შიმშილობა ეთყობა ერენე ხოშტარიას ვიდრე სააკაშვილს აი ეს დადგმული სპექტაკლები არის ამაზრზენი ამ პანდემიის პერიოდში ამ პერიოდში როცა ჩვენი პატარა ქვეყანა ცდილობს რომ რაიმენაირად ამ ეკონომიური ამ ოკუპანტის მიდან გამოვიდეს ეს არის აი ზუსტად ოკუპანტის მიერ მოვლენილი ძალა რომელსაც არ უნდა რომ საქართველოს ფეხზე დადგეს ბატონ დავით, ბოლოს რომ შევაჯამოთ, აი ამ ყველაფრის ფონზე რაც ხდება საქართველოში, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია პირადად თქვენ და მე აი ამ თემასთან დაკავშირებით, რომ რაც არ უნდა ხდებოდეს ჩვენს ქვეყანაში, როდესაც პოლიტიკური მდგომარეობა იძაბება და პოლიტიკური მდგომარეობა არის იმ ნიშნულზე, რაზეც ახლა არის ის, ეს აისახება ეკონომიკაზე, ეს აისახება ყველა იმ სფეროზე, რომელიც საქართველოში განსაზღვრავს ადამიანების მოსახლეობის თუნდაც ეკონომიკურ მდგომარეობას, აი ამ ფონზე რა შეიძლება რომ გაკეთდეს, შეიძლება თუ არა რომ ხელისუფლება გარკვეულ დათმობებზე წავიდეს ოპოზიციასთან, შეიძლება თუ არა რომ რაიმე შეთანხმებას მიაღწიონ, მაშინ როდესაც კატეგორიული სამი მოთხოვნა აქვს ოპოზიციას და ჯერ კიდევ ინარჩუნებს პოზიციებს ხელისუფლება და არაფრით არ მიდის რაღაცა გარკვეულ დათმობებზე. როგორ ფიქრობთ, შეიძლება რომ შედგეს მოლაპარაკება ამ ორ ძალას შორის? მე არ მიმაჩნია ეს ყველაფერი ამ ეტაპზე მაგალითად ნაციონალურ მოძრაობასთან არანაირი აზრი არ აქვს მოლაპარაკებას. დამიჯერეთ, ეს არის მტრული ძალა, მართული პუტინისა და იმ რუსული შოვინისტური ძალების მიერ, რომლებსაც უნდათ რომ საქართველოს საერთოდ რუკაზე აღარ არსებობდეს. ეს არის მათი მიზანი, რა თქმა უნდა, იმ დემაგოგიური გამოსვლებით და ასე შემდეგ. მაგრამ საქმე მან შეგვიძლია გამოგაჩინოს, რეალობაში რაც ხდება ხოქედავდა რა, მაგრამ ალბათ უნდა მოიძებნოს. მე არ ვიცახი ნაციონალურ მოძრაობაში, მაგრამ მათ სატელიტურ პარტიებში ცოტა ასე ვთქვათ, ეს სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ხალხი და მათ უნდა დაინახო, რომ ამით ყველა ოპოზიციაც მიდის ჩიხში, ხელისუფლებასაც საკმაოდ სერიოზული დისკომფორტი აქვს, მე ასე ვიტყოდი, იმ ინსტიტუციებს, რომელსაც ფაქტიურად ერთ-ერთი წამყვანი ინსტიტუციებია, ყველანაირად ცდილობენ, რომ ხელი შეუშალონ მუშაობაში. ამიტომ მე ვფიქრობ, აუცილებლად უნდა მოხდეს რაღაცა ფორმით საერთო აზრის მოკრება, მაგრამ ის სისულელი ეს საერთოდ უნდა ამოიდო რიგარეში არჩევნები, ჯერ ქვეყნის კეთილის ყოფილი რიგარეში განერჩევს არ ახსენებს. რიგარეში არჩევნები 80 მილიონამდე ჯდება. 80 მილიონით 2 მუნიციპალიტეტი
მთელი წლის განმავლობაში უნდა შეედახო ორი მუნიციპალიტეტი, ორი დიდი მუნიციპალიტეტი. ამიტომ არის მაპატიეთ და მათ საერთოდ არ აინტერესებს მაგათთვის აბსოლუტურად ნოლი არის თავიანთი ქვეყანა თუ მაგათი ქვეყანა ქვია მაგათ და მე ვფიქრობ რომ უნდა გამოჩნდეს ცოტა ნორმალურად მოაზროვნე და არა ისეთი როგორიც არის ეს უგულავა ილანძღება ხვილის რეალებს კაცი რომელიც კრიმინალია 50 მილიონი შეჭმული აქვს თუ უფრო მეტი კიდე არ ვიცი აი ამ დონის ხალხმა საერთოდ ვერ უნდა გაბედოს ალბათ ჩვენი ბრალიც არის იმიტომ რომ აი ამ დონის ხალხო რომელსაც აქვს საშინელი კრიმინალები ჩვენი ქვეყანა მაინდა-მაინც კაცი ხوار უნდა მოკლა არადა სააკაშვილმა ხალხის ხოცა ფულით ჭამა ბიუჯეტი მაგის ხელში იყო როგორც უნდა ატრიალებდა და დღესდღეობით იძახიან რომ ის სასჯელი რომელიც სასამართლომ გამოუტანა და ის სასჯელი რომელიც სტრასბურგის სასამართლომაც დაამტკიცა ფაქტიურად არ უნდა მოიხადოს ეს επτაყონისმული მიდგომა არ უნდა დამთავრდეს ჩვენ უკვე 21 საუკუნეშია მადლობა მინდა გითხრათ ბატონო დავით იმისათვის რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას მე მაინც ვიტოვებ რომ მალე დასტაბილურდება ის მდგომარეობა საქართველოში როგორშიც ახლა ვიმყოფებით იმიტომ რომ ნამდვილად არ არის სასიამოვნო მოსასმენი როდესაც ჩვენს ქვეყანას აკრიტიკებენ ის ქვეყნები იმ ქვეყნების წარმომადგენლები რომლებიც როგორც უკვე აღნიშნეთ ცოტა ხნის წინ ჩვენ წლების განმავლობაში მიგვაჩნია ჩვენს მეგობარ ქვეყნებად მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის და გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. მადლობა.